საერთაშორისო პლენერი მშვიდობისთვის 2025 დასრულდა. დასკვნითი ღონისძიება საერთიანებდა ადგილობრივ და საერთაშორისო მასშტაბით მოღვაწე აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული მხატვრების გამოფენას. პროექტის ფარგლებში მოეწყო მხატვრისადმი მიძღვნილი საღამოები, პლენერები და შესრულდა ფერწერული ნამუშევრები. დასკვნით ღონისძიებას საჭირის ხელოვნების მუზეუმი მასპინძლობდა, სადაც სტუმრებს საშუალება მიეცათ დაეთვალიერებინათ და შეეძინათ გამოფენილი ნამუშევრები. იყო სიტყვით გამოსვლები. საერთაშორისო პლენერი მშვიდობისთვის მეხუთედ გაიმართა და მას მხარს აჭარის კულტურის სამინისტრო უჭერს. დიდი მნიშვნელობა აქვს ამ გამოფენებს არა მარტო აჭარაში, არამედ ნებისმიერ საქართველოს კუთხეში. ასევე ჩვენ ვაწყობთ გამოფენებს უცხოეთში, ესპანეთში, ჰოლანდიაში, პლენერები კეთდება და მათთან ურთიერთობა და გაცნობა ხდება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ურთიერთობისთვის, სიყვარულისთვის, დაახლოებისთვის და რავი, ამას თავისი როგორც ხატვართა დამოკიდებულება და ურთიერთობა, ასევე როგორც ვთქვათ, როგორც დესპანები ისე დავდივართ. უაღრესად მნიშვნელოვანი ღონისძიება შედგა ბათუმში, აჭარაში. მეხუთე წლისთავია საერთაშორისო პლენერის, რომელიც დააფინანსდა მხარდაჭერის აჭარის კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით, საერთაშორისო მხატვართა პლენერი, რომელიც აერთიანებს არა მარტო საქართველოს მხატვრებს, არამედ სხვა ქვეყნის მხატვრებს და ყველა ეს ღონისძიება უკავშირდება ერთიან მიზანს აფხაზეთის მხატვრების, აჭარის მხატვრების სულისკვეთებას და რწმენას იმისას, რომ ძალიან მალე ჩვენ ყველანი ერთად აფხაზეთში ვიზეიმებთ ერთიანი საქართველოს კეთილდღეობას და გაბრწყინებას. მადლობას ვუხდი აჭარის კულტურის სამინისტროს, ყველა მონაწილეს, რომელმაც დღევანდელ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. მხატვრები შეიკრიბნენ სხვადასხვა ქვეყნიდან. ეს არის აფხაზეთის მთავრობის ინიციატივა. დიდი მადლობა ბატონ დავით ფაცაციას ამ ინიციატივისთვის. უკვე ბათუმიდან მეხუთეჯერ ბათუმში ტარდება ეს ღონისძიება. და მე ვთვლი, რომ ეს არის ხელოვნების ირგვლივ მხატვრები იკრიბებიან და ეს არის სამშვიდობო გამოფენა, ეს არის მშვიდობის გზავნილი, რომელსაც ჩვენ გვგზავნით იმისათვის, რომ ჩვენი ტკივილი, ჩვენი აფხაზეთი უნდა დავიბრუნოთ აუცილებლად. ჩვენ გვჯერა ამისი, რომ ხელოვნება ადამიანებს აერთიანებს, აახლოვებს და აი ეს ღონისძიებები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის ფორმალური ღონისძიება, ეს არის ადამიანების სულების გამოძახილი.